ძალიან დიდი მადლობა ძმაო. ყველაფრისათვის ძალიან დიდი მადლობა. გაიღანე. მადლობის ნიშნად რაღაც მინდა რომ მოგცე. არა, ძმაო, ვერავინ. ბატონო, მომისმინე. ეს ფული უნდა გამომართო. არა მე. უარს არ მივიღებ. შენს პროფილაქტიკასაც მოხოდავ. ბედნიერად. ესე თაფლი ხო არ გაგისწორდება, ჩემი ძმა? არა ძმა, გაიხარე. ისე რა ამბავი თაფლია, ხაჩო. სახლში დათვი ხო არა გყავს თუ? ბიჭო, ვერ ხედავ კაცი დაღლილია, დაბრედილია. დაბოზარი ეს. ისე რაღაცა მინდა გკითხო. იმ სერიალში. იმ გოგოსთან მართლა მოწვევე. აუ, ძმაო, ძალიან დიდი ბოდიში რა. აი შენთან ერთად ვერ ვფსევ და შეგიძლია რომ გახვიდე? ნაპატი, დიდი ბოდიში. არა, პირიქით დიდი ბოდიში თქვენ რა. რა ამბავია ბიჭო, ამდენი თაფლი. ფუტკარი ხარ შეჩემა? მეგობრებო, დამაფოლოვეთ და წინასწარ მოგიყვებით რა მოხდება სერიებში და რას მოუყვები ბიჭო, შენ შინ ხო არ ბიჭო, ვიდა? აუ, ბიჭო, გაი! ელენე, ბოდიში რა. აი ბიჭო, ერთი წუთი რა ერთი აიმე კორპუსები. ჩემი სიცის კარგიც მოტან. გიო, აი ხალხს აინტერესებს როგორ კვდები პირველი სეზონის ბოლოს რა. კვდებიან ბოზები ბიჭო, მე გარდავიცვლები. აი რა გძინავს ეგეთი ბიჭო, გეძახი ძინავს ბოზებს, მე თვალებს ვასვენებ. მე და როგორც რეჟისორი. BMW თუ Mercedes? ორივეს დედაში ვიცი, ჩემი თუ არ არის. მე ვის ვესაუბრები აქ? მე ტარასას დიშვილი ვარ, გაბრიელი მქვია და გაბოს მეძახიან. გაბო. გისმენ, აბა რას მეტყვი? კაროჩე, პირველ სართულზე ვცხოვრობ რა. ჰა. და იმ დღეს ბებია ჩემმა გამთენიისას კასტილები დადო ფანჯარასთან. და აი ეს კაცი მოვიდა ბებია ჩემის ფანჯარასთან, ხელი შეყო და კასტილი გაწია რა. ვინ სად რა შეყო? ბიჭო, გამორთე რა ეგ ტელეფონი რა. ვინ რა შეყო, რა აიღო, ხმამაღლა თქვი რა. ვინ და ამ კაცმა ბებია ჩემის ფანჯრიდან კასტილი აიღო თქო. ბებია შენ შეუყო რაო რას ამბობ? რა ბებია ჩემს შეუყო? ბებია ჩემის ფანჯრიდან თქო კასტილი გაწია თქო. სიტყვები აკონტროლე განავთან ძმაო! ე ბიჭო, რა 12-ში დარეკე თქვენ ყლეებო გვხვდება. ვისთან დახარჯე, სად დახარჯე? ვის დედას შევეცი მე, ა? ბიჭო, ეხა დააყენე ეგ ბუასილიანი ტრაკი, გაიგე? ოუ, ტრაკი ჩემ. ვახ, ტრაკი. რა იყო? პროჩზე გადაიღებთ რეკლამას, შეაგროვებთ ფულს და პროჩას გადასცემთ და აღმოჩნდებით პროჩში და აი ეგ და ჩაყარეთ რამე არა გაქვს? დამიმატე 50 ლარი და მე ჩავ. ბარი გახარ შენი დედამოხა. რა შვები? ერთი ცალი ორმა კაცმა უნდა ჭამოს. ძალიან ძლიერია. ნანდრო, სასწაული ხელი ქონია ძმობრივ მართლა მაგარია. გაგაგიჟავს ფისო. რა იყო შეჩემა, რას მებუტები ზამა? ეს ჩვენ გაზი არა. ჩვენ შეშ. ო, რა გაზი არა გვაქვს შეგვეშალა გაზი რა. არა. ჰა. გაზი არ არის, არა ბიჭო. შედი ჩემი ძმა. ეხლა გავიყვანთ გაზს. მაპატიე რა. შე თქვენ მაინც იმ ტიპს უნდა ენდოთ, ხო? სხვა არა გზაა. შენ ბიჭო რა გაატრაკე საქმე მართლა. ტოლიკას ვენდობ მეთქი ბიჭო, ტოლიკას. ბიჭო დამეხიო ზაგერ შენი ტოლიკა რა, გამიტრაკე ემე.. არ იძინებს ცალ თვალს ტოვებს ღიად, ჩემი უბანი თვლემს ბიჭო ბოზებს ზინავთ. წესით უნდა მოგესმინათ, ღამის უბნელი ბიჭები დოზებს მიაქვთ.